როდესაც ჩვენ ვიზრდებით, უბრალოდ ბავშვები იზრდებიან, ძვალი იზრდება უფრო ჩქარა, ვიდრე კუნთები და მყესები, რომელიც მასზე არის მიმაგრებული. შესაბამისად, რაღაც მომენტში დგება დისბალანსი, როდესაც ძვალი დიდი არის, კუნთები შედარებით დაჭიმული და თავისი მიმაგრების ადგილებზე ქაჩავს და იწოვს გარკვეულ სახის ტკივილებს. კარგი არის ის, რომ ეს არ არის პათოლოგია, მას არ ჭირდება სპეციფიური მკურნალობა, ცუდია ზუსტად ის, რომ მას არ აქვს სპეციფიური მკურნალობა. Და თან კიდევ ერთი, როდესაც ბავშვი მოდის, როგორც არ უნდა ვიყო დარწმუნებული, რომ მას აქვს ზრდის ტკივილი, ზრდის ტკივილის სპეციფიური კრიტერიუმი არ არსებობს, დიაგნოსტიკური. Მე არ შემიძლია გავუკეთო მას და უშვათ რენტგენი და ვთქვა, ხო, ეს ზრდის ტკივილია. მე უნდა გამოვრიცხო ყველა შესაძლო ვარიანტი, ყველა შესაძლო პათოლოგია და თუ იქ ყველაფერი წესრიგში მაქვს, მერევე უბნები, რომ იცით რა, თქვენ შულ ზრდის ტკივილი აქვს, ცოტა მეტი სპორტი, ცოტა მეტი აქტივობა და ცოტა მეტი მოთმინება და ეს ყველაფერი გაივლის.